ხო, ეხა ვიკითხავ თუ და რა ან რეალურად დაუშვათ, ოდეს მესეჯი ვაფშე შეაბრუნდეს, ხო, ან რაღაცა. მას შეხო ყველაფერი უნდა გადავხეშოთ თუ არა და ანუ სიტყვაზე ხები რო ხო, ანუ ჰეში გვაქვს ტიპის პაროლი რო გადავაგდოთ, ოდეს მეშალობა დავწერდეს და მაგარ შარში ვიქნებით. ანუ ხო და ეს არის რა ქვია, შესაბამისად, მაგრამ რა შეგვიძლია ესე გავაკეთოთ, რომ დავუშვათ ყველა ტიპები პაროლს რო შეიყვანენ. Ik heshi da imaso ro qvela pershi heshi gamoviqeno training biznesshi magram davshat ekha eset ragatsas memgoni ese ariqenetem magram chuan tu ert magalits modzer mitkhom eseti sistemis romelis ragatsas usapkhod aketet da akhloit mains mere vqtebit ro igivenaire tseloba ra gaketet anu sitqvaze vobshe ramne kompyuterze chauzarot es parolebia da data centrshi da internetis gan vobshe gamovaertot chauketot padvalshi da dauqerot datsva ანუ ეს არის რა ქვია, ანუ სო ინტერნეტიდან იმას ჰაკერი აღარ გატეხავს, ხო, იმიტომ რომ ინტერნეტი შეერთებული არ არის და დაცვა თუ მივიდა და მოკლა და ეს რა ქვია, ისე გამოიტანა, უკვე კომპიუტერულ სამყაროს აღარ შეერთება რა. აი ეს არის, ანუ ისე მიხონდა შეინახოს ახალი ინფორმაცია თუ ფლეშ დისკი ხო, ანუ დაუშვათ ახალი ბუფერი გექნება და რაღაც კვირალი პროტოკოლი გექნება, რომ შეიტან და ჩაწერ. იმას კი არ ვიძახი, რომ ეხა მართლა ეს აკეთდება, თქომ არა, ანუ რა რაღაც გავსი სისტემა იქნება, რა პარალელი ინდექსებში დამახსოვრებული არ იქნება. და ახოთ ის არის კიდე, ანუ რეალურად ერთ-ერთი ყველაზე ისეთი რა, მაგის თმა, ანუ როგორც წესი, თქვენ კომპიუტერზე წვდომას თუ მიიღებენ, პარალელი შეიძლება მხოლოდ იქიდან გატეხონ, რომ ეს რა ქვია, ანუ დაის ყველაზე ადვილი რეგონია რა, რო ბრაუზერები რო ინახავს რა პაროლებს. ანუ თან მაგარი მოსახერხებელია. ამიტომ ნუ თუ ვინმეს იდეაში გადავდეთ, ანუ მე აი დაზე მე ერთსა მიგანი, ანუ თვითონ ბრაუზერს აქვს ხოლმე ის რა ქვია ფუნქციონალობა, რო პაროლებს რასაც ინახავს, იმას ადებ პაროლს. და მე ყველა ვებგვერდზე ერთი პაროლი შექავს. გარეთ რა, თვითონ ბრაუზერი აკეთებს თუ ვინმეს. და იმ პაროლს რო შეიყვან, მე რეალურად ბრაუზერში შენი პაროლით რა, იგივე ბრაუზერში კი სერტიფიკატები გაქვს დამაგრებული ან რაღაცა. მაინც როდესაც მე მაგაზე დავფიქრდებით, იდეაში სუსტი რგოლი ბრაუზერის დაცვა უფრო იქნება, ვიდრე იმ პაროლის დაცვა მერე კით საიტზე რა. ანუ როგორც წესი ეს გარდაფობიდან რაღაცები უფრო ეგეთი მაიმუნობებიდან ხდება ხოლმე რა, დაჟე როგორც წესი, ანუ სტატისტიკურად ჩვეულებრივ ადამიანს რო პაროლი გაუტეხო, დაუშვათ ფეისბუქსა რო დაგამატოს და მაგისი ან ცხოველის სახელი აქვს ხოლმე, ან ეს იყო რა, ერთხელ ჩაატარეს გამოკითხვა ამერიკაში ოფისში რო ქალები მუშაობენ რა, მაგათი პაროლების რაღაც სერიოზული პროცენტი რა, იმენა არსებითი პროცენტი 20-20 მეტი იყო, მაგრამ პაროლი ჰქონდა ცმაი ყველას. ანუ შეიძლება მეხუთე კომპიუტერში შემძვალეყავი ანუ რო გამოგეყენებინა პაროლის მაი. ანუ ნუ რეალურად ესეთ რაღაცები უფრო არის ხოლმე, ვიდრე რაღაც ასწავლები რა კომპიუტერში, რაც აშენება ხოლმე. ეგეთები ხდება, მაგრამ ნუ ისეთ პონტია. და ახოთ ნუ პოტესაც იმას ნახავთ, რა ქვია. და ანუ შეგეც როცახ ნახავთ, ხო, თვითონ ყოველთვის უნდა მივიღოთ მაქსიმალურად იმას, რა ქვია, სკეპტიკურად რა. ანუ რა შეიძლება და ყოფილიყო მინიმალური, რამაც აქამდე მიგვიყვანა და არა ის, რომ რა შეიძლება და ყოფილიყო მაქსიმალური, რომ არ ყველაფერი დაუტეხეს და რაღაცა რა, იმიტომ როგორც წესი მინიმალური რაც ამისთვის იყო საჭირო, ზუსტად ის მოხდა ხოლმე, იმიტომ რომ მეტი რომ მომხდარიყო, როგორც წესი ამის სხვა გამოვლენებაც ექნებოდა ხოლმე. კარგი, ეხლა წავედეთ გავაკეთოთ ჩვენი ეს დავწყოთ ჩვენი ლექცია. აუ, რა სხვა რა მოხდა, აქ მონიტორები, ან ოპა. ხო, ანუ მოდი უცებ გავიმეორო, რომ წინა ლექციაზე რა იყო, ნახეთ, რომ მე ისე იყოს, რა ადვილი იყოს ავეს. ამ ხელმა მონიტორი მაგა ყოველთვის მაინც უნდა ვატეთ ერთსა. მოდი მოსვოპეთ. ხო, ესე იგი, ეგეთი რაღაცა. მოკლედ ესენი იყო სიმბოლოები, რაღაც გამოვიყენეთ. პირველი, ჩემი მაუსი, ჩემ მაუსს ხედავთ? ხო, ანუ პირველი იყო, რომ აგამბებდე ჩვეულებრივი არხი კომუნიკაციის. ნუ აგზავნის ბეიღებს, უზევიდან ეწა ეხატა ე, რომელიც ეხა არ გავხატი.
სარი მეორე იყო რომ ესე იგი იმრების აუთენტურობას ნიშნავს მეორე ნიშნავს რომ იმრების პერსპექტივიდან რო გამიხილოთ გამგზავნს აქვს ექსკლუზიური წვამა გამგზავნის მხარეს და ანუ რომ იღებს ხდება უეჭველი რომ იმრები ეს გამგზავნის გამგზავნილია თუ აუთენტურია აი მე სამი არის სარაფია საიდუმლოება ნიშნავს რომ ას შეუძლია ისე გაგზავნოს ამ არხის გამოყენებით რომ მხოლოდ მე ნახოს და ანუ ბესაკ ექსპლოზიური წვამა მეღარის მხარეს რეალურად კრიპტოგრაფიაში ექსპლოზიური წვამა კი არა აქვს უბრალოდ მარტო ბეს შეუძლია წაიკითხოს რა დანარჩენები უბრალოდ ვერ იკითხულობენ ესე იგი ეს ნიშნავდა რომ ხო თუ რამეთქნა მაგრამ გამოცარეთ კითხვით ეს ნიშნავს რომ საერთო გასაღები აქვს რა ხო თან გასაღები როცა ქონდა ტვიტერზე ვიდან დროც რო ეწეროს ერთ ხელ თუ აქვს როგორც წესი შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ მრავალჯერადია და სულ ექნება ანუ ეს ნიშნავს რომ მხოლოდ აზდაბეს აქვს რა და საერთო გასაღები აქვს ანუ სიმეტრიულია რა ამიცის რომ თან მე რომ მაქვს გასაღები ჩემ გარდა მარტო ამიცის და ამიცის რომ მე არ მაქვს გასაღები ჩემ გარდა მარტო ამიცის აი ცხება აი ამას აი ესე ვარვე გასაღები, მაგრამ ამიცის რომ აი ეს ჩემი გასაღები ხო? აა ჩემ გარდა მარტოები იცის, მაგრამ ბემ ეგეთი რაღაცა არ იცის, ბემ უბრალოდ იცის რომ ეს გასაღები მაქვს და შეიძლება მგონი ამაც იცის, მაგრამ კიდე შეიძლება ბევრმა ხალხმა იცოდეს. აა იგივე არის ამაზეც, ეს ტე აქ გასაკეთებს არ ვიცი, მაგრამ ეს ნიშნავს რომ ეგი ბემიცის რომ ჩემ გარდა აი ეს გასაღები ამაც იცის, ამიცის ამ ეგეთი გარანტია არ აქვს. ამიც მე ვიცი გასაღები ბემიცის, მაგრამ შეიძლება კიდე ბევრმა იცოდეს. ეს ნიშნავს რომ არხი გვაქვს ტე დროს ან ხელმისაწვდომია, ეს ანუ ტემდე არა ეს მე. ეს მე ეს რაკი ისეთი არხი არ მოსაც. დიდი ის არ აქვს რაკი არანაირი გარანტია არ აქვს და რაკი თვით რომ ხელმისაწვდომის მოძრაობას არ ვახდენ თუ ამ შემთხვევაში ტეზე თუ გვაქვს მე რეც გვაქვს მაგრამ დავუშვათ ეხა ამას რომ რამე გარანტია ყოფილიყო აი ეს რაღაცას ვერ ვიტყოდით შეგვიძლია პარონ ტეზე გვექნა ტერმინი თეორი ნიშნავს როცა თეორი მეტია ნუ ტოლი არა იმიტომ რომ მაშინ ესე დავწერდით ტე 1 დროს 100 არ გაგზავნის ტე 2 დროს ბემი ეხა რაც ახლა გარდაქმნებს ანუ ეს პირველი ნიშნავდა რომ ეს წერტილების წასვლა შეგვიძლია, ნუ ტრივიალურია და არ მაგნამდე გამოყენებადი არ არის, ერთად ერთი რაც შეიძლება გამოიყენო, ვინმე რომ მოქცეს ფორმალური დამტკიცება რო გინდოდეს, რომ ესეთი რაღაცა მჭირდება და ნაკლები მოთხოვნები რო გქონდეს ვიდრე რეალურად აღწევ, დამტკიცებ რა, ანუ რაღაც ავტომატური სისტემა რო წარმოიქმნოთ, რომ უნდა იცის აი ეს მექანიზმები მაქვს და ამ მექანიზმებით ამ გარდაქმნებს ვაკეთებ და დავუშვათ რაღაცა მექანიზმი გააკეთა კრიპტოგრაფიული და მიიღო სრულიად ანუ აუთენტური და უსაფრთხო არხი და ჭირდება მარტო უსაფრთხო დავუშვათ ან მარტო აუთენტური ხო ის ხო კომპიუტერია რომ რაღაც მე ფონდომისთვის რომ რეალურად მიიღო ის ჭირდება რა ამიტომ არის საჭირო ხოლმე ესეთი გარდაქმნები რა რომ სრული ფორმალიზება მოხდეს თორე ესე ტრივიალური ან რეალურად ეს რასაც ნიშნავს ანუ ეს ნიშნავს რომ მარცხენა მხარის გამოყენებით შეგვიძლია მარცხენა მხარის ფორმი გარანტიები მივიღოთ მარცხენა მხარის მოცემული გარანტიები და აქ ცხადია როგორ ვიზამთ უბრალოდ გამოვიყენებთ ამას და იმ დავუშვათ საიდუმლოებას ვაფშე არ გჭირდება არც გამოვიყენებთ გარანტიას რა აქ უბრალოდ არ გვაინტერესებს ფაქტორი ეს იყო გადაცემა ნუ შეიძლება ენას ლაიზა შეესწავლა ანუ სინალექსია და სლაიდში შეესწავლა ანუ აკარერი ანუ ა ბეს გამოგზავნის ბე ა რომ ბეს გამოყენებით შეგვიძლია ცესთან გავგზავნოთ ხა ბე უბრალოდ ერთი მხარეა მოწინააღმდეგე არა მაგრამ ამაზე ვთქვით რომ აქ ეს წერტილები რო იყოს ეგრეთ რეალური არ არის როგორ გადავა გჭირდება რაღაც სისტემი აქ ან დობის გარანტია ამაზეც მე რა ვიყალიბებ მერე იყო გასაღების გადატანის მექანიზმები, ანუ თუ მაქვს ესეთი სრულიად უსაფრთხო არხი, მაშინ შემიძლია რა უბრალოდ ამ დააგენერირდეს გასაღები გამოგზავნოს ბეს და ანუ გადაცემის წყალობით გასაღები არ გაიჟონება. ეხლა ამ წავიდა და დეს ან ეს უთხრა, ეწოდინებათ და გარანტია არ შესრულდება, ხო? მაგრამ რეალურად ეს რასაც ნიშნავს, ეს მნიშვნელოვანია, ნიშნავს, რომ გადაცემის წყალობით გადაცემა უსაფრთხოა, რა დაუშვათ, ას თუ უნდა და ბეს თუ უნდა, ხო, მიაღწევენ რასაც რაც უნდა. ანუ ა დააგენერებს გაგზავნის, რა კი
autentul caida ușe caida mod, când mătălu pista nașmat mii ne bară, om xalut dar da bese sau bine bătă, tân ori bese sau bine bătă, om xalut ce nu ziță. Ați fi mai amas, as răcie caida mod, as obișnuiți sau bine bară, bem mitis. Es mici da genera bolica să le bifoanu, es de frânătă s mii bilat, mai rău bese bară sau bine bară, mi tară răcie es cum zilele tu mai rău, să asta autentul iară iar. Și alba ne bise mers caida zâna, și să vom să Ora, ce s-a lansat de sari, ca fia. A, ce s-a mcares, ari, să sperim, pro, pe filial, anu, ari, etc. Anu, ușa și-a drog, des, ori, hazi, ședegia, ho? Marjuna, care ari, ori, tu, ședeg. Marjuna, care ari, ori, tu, ședegi. Ori, hazi, ubrau, de nici n-am sro, arh, se ia gara, sau, bă, anu, arh, is modelul, pas, poate, tot, disrit, ori, hazi, poate, tot, gasa, de bis modelul. Anu, ședegi, am șef, ori, ari, sari, Anu, da, ori fazi realul, tu ai fost saiertu ca să rabi imos. Certili, saiertu ca să rabi șanfovași. Nici n-am simis tot nici garantie, a sro, holod meu în haimit. Si se va exclude lui Toma, era realul. Ho, rodo. Ho, e ca, da, da, așa o am transformație, am zis, da, așa e, foarte bine, nu se vor spui, se vor, am zis, e fost opera de quiz, e să gimel, cum nu era roțe. Era la gimbit, fed gaoci. Anu, principiul e unul foarte dificil, dar nu e ca să gândești la asta, mă uit, pentru că dau tu rost foarte mult centimetru, dar asta am de mișcat mintea, mă gândeam, mișcat, da. Am să adăug, dar nu vreau să te mai pui. Și eu vă vezi o acșe pe ea mi-u. Ara, vezi ui ce-o limiți. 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 Ara, vezi ui Chiar nu s-a dat numai bismă de lire, pas care istoric ne vede de mea ore rău. Ho, anu, princip și... Ho, măzlet, raki eseti sarie, nici n-a s-o bez mi-u, ara. Anu, rogor țesi, magis mă de lire, pas ar vas, pro, es, dau șut tise pisa u tii, pas ra, mi-u, as, po, ar, zic, ca izamne, ba, mi de nici, da, mi-u. Mare, ai e chiar atât cât story, ora, anu, a, iba tam no, ești aderti, ca să găbi scade tana. Rați, ar fi ce guzi, anu, marți când am chiar atât, ești oară meru, când ești mod să mă mică, cu elene combinație, după care trebuie să guzi, văd de aia, ești aderti, ca tu, acum, care iube dură, iubă, ar fi să ești țali ar. Hoda, am ești țali ar, fi ca să găbi scade tana, rog, ce e lăbă, ești aderti mecanism, iar iro, anu, da, da, generi, ro, stau uspis, sa, ciumel, da, ga uzamus, des, o, Egre gau e cătă ține aurile, scoa, mai ce ufe tot nu-i spetru, anu așe, anu are, adică scoa varie. Ca e ha, am da generirea de gagzaune, da bez, unda, itzodes, pru azgărdă scoa s-a rețodine, bă, ho, mă grema, chibet o nou, da generirea bizdru s-a rețodes, o mare, ro gagzaune, ho, și ați vă uiți că ți-ți să-ți mie, ho. Anu, e ha, bez, ramele de codine, baro, marto am ițis, imitor, realul, bema ițis, ama ițis, dar ca examen și am de Google, vii la fonat gai. Ho, anu, vezi garantia, avea nu și alt. Anu, mamă, zic, targa ta, știi, ca am realul, am spus de avea nu, dar nu mai gram, nu știu, nu am ies, nici n-au realul, ești, salia, nici n-au un fact. Romul, țari, ies, rom, autentorul, anu, realul, drogul, pură, ho, titko, să autentorul, de să ai dumul, da, Pare simetrul ăla, dar când poți faci în anumă trebuie, e ce e care sari, a fost mai vreme, vreme care sari, da, ori vei spus de urmă, mă scuci, ne-au stat să șende. Mai că mare rin, da, tu văd urăt, țali în bebra, că ți-aș și două urăt, iar mai că mes, nici ne-au stru, are rin, două urăt, imitor, a gărțină de este trea absurd de vă, da, a ca absurd de vă. Dar margele surat, îți gândi mărte, va și ședi, sau, de, îți sro, mardo, as, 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 Rom, bem, unda condes garantia, ro aies gasara birat me makso, chem garda marto as unda condes. Da es khadia ro arsuldeba, ra shekhba tsinas, ak suldeba, imito ro am kho da agenerira, tviton nakhsos tis arbeutsia gagzamna da besmeti vera unur meiras. Shesamamsad suldeba ik garanto. Argi, Ho, raz, da, e chiar ce e bine, simetrul criptosistemului, să nu, ho, vezi, uitați, să simetrul criptosistemului, tu poți da și prada rabața e bine, am da și fris de talepsi, mai da mai parcea, o mai magali pe ca agete, tu mai rabața e bine, tu chiar fac pe simetrul, ho, nu, lecția, cancela e bine, da, mai da, magali pe ca orice, mai gram,
მაგასაც გააკეთებთ, მაგრამ ნუ დაშიფროს და რაღაც დაშიფროს ვისწავლით დღეს, კიდე მეორე მექანიზმს, რომელიც რეალურად იმედია მიხვდებით, რომ უკვე რაღაც რაღაცები ვისწავლეთ, ისეთი რითიც უკვე ჩვენი შეგვიძლია რაღაცებს მოგიქრება რა, როცა რაღაც დაგჭირდება, მაგრამ მეგონი ის ასე უნდა ფაქტია. რაც ეხება ხო, ანუ სიმეტრიული კრიპტოსისტემა, ხო, სიმეტრიული შედის შიგნთან, რატო არის სიმეტრიული? სიმეტრია იმიტომ არის სიმეტრიული, რომ განმარტება არის სიმეტრიული კრიპტოსისტემის, რომ ორივე მხარეს აქვს საერთო საიდუმლო გასაღები. ანუ ბანზი ანუ რეალური მექანიკური ანალოგი რა შეიძლება ამისი, რომ მოიწოდოთ. არის საკითხი. Ano, ano, ještě ti kdo, když to si když máme pochopit, já mám reálně vlastně nic jiného, bagaj jsem na to, je schopný vojen chovat. Ano, mechanikou je analogie, nic nemusí, ale ta fyziku je zagraní, romantic, orientální, ale jen do orientace, zagraní, kaskad. Kali sami. Oh, tyhle. Je to ale máš to, ale zase reálně, ale ანუ დავუშვათ ორი ტიპი რა იყვნენ, სეიფით შეუძლიათ იგივენაირად იმუნიტეტი ერთხმ რა, დაჟე იმასაც ვეუბნებით რომ მესამეს რო კონდეს გასაღები, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში იგივეა, უბრალოდ კრიპტო სისტემა იმ შემთხვევაში არის თუ ორ მხარეს აქვს და ორ მხარესმეც არავის არ აქვს და ანუ ხო მივა ერთი ჩაკეტავს, მივა მეორე გააღებს, მე თავის იმას ჩადებს, მე ეს ჩაკეტავს სიმეტრიული, იმიტომ არის რომ ერთი და იგივე გასაღები ხდება ჩაკეტვა და გაღება, ხო? გესმის? კი ბატონო, ახლა უკვე შეგვიძლია მივხვდეთ მექანიკური ანალოგიით უკვე რა შეიძლება გამოვიყენოთ, ხო? შესაძლოა უკვე ახსენოთ. არა, დასაშიფრავა, ანუ დავუშვათ მე მესიჯი და კითხულობთ, ხო, ამ მესიჯს პირდაპირ სეიფში რო ჩავდე, სავარაუდოდ რა გადაიგეთ. კონტროლ სეიფ თუ არა. ანუ ეს არის რა. ხო, ანუ ერთ-ერთი მთავარი გამოგონება არის დაშიფრვა, ანუ დაშიფრვას არასიმეტრიულობა არ ჭირდება, ამიტომ დიდი ხანია გამოგონებულია და ძალიან ბევრი ის არსებობს. ანუ რეალურობის ცეზარიც რაღაცნაირად არის სიმეტრიული კრიპტოსისტემა, იმიტომ რომ გასაღები იმ შემთხვევაში ის არის რა, რასაც გადადის. მაგრამ მაგის თავი დავანებოთ ეგ ერთული მაგრო. ხო, რაც შეეხება იმას რა ქვია, დაშიფრას. Ra, tu se do toho nakonec dáši pas. Ano, funkce on dají pošel pro nebadí. I mi to rovnou, ano, ro dáši pro da dáši pro ro vaše jelo kontes, ať dáši pro ale jaká od samotné funkce kam mohla nebadá, bazri ale auto. I mi to rovnou, dáši pro tady bazri ale ro, my ro chápeme da dáši. Chovanou, je sari ro, chovanou, šel pro nebadí on dají pos. შეგრონება უნდა შეიძლებოდეს მხოლოდ ამ საიდუმლო გასაღების გამოყენებით ასევე რა, ჯერ ერთი რომ მაგი ხო, ანუ მაგის გარეშე არ უნდა შეიძლებოდეს. იმიტომ რომ მაგის გარეშე თუ შევაბრუნე, ისე აზრს კარგავს, ანუ მოგესმით, ანუ ეს ყველაფერი უბრალოდ გამომდინარეობს ჩვენი მოთხოვნებიდან. ანუ რამე რო იყოს, აქედან უნდა გაიხსენოთ განმარტება რა. ანუ დაშიფრაში საჭიროა რომ ორივე, ანუ ორივე სიმეტრიული კრიპტოსისტემა, ორივე საერთო საიდუმლო გასაღები აქვს. რაკი დაშიფროზეა საუბარი და მინდა რომ ისე გავგზავნო უბრალოდ რომ სხვა ვერ წაიკითხოს და მეორე მხარე რეალურად წაიკითხოს, ესე იგი შეგრუნებადი უნდა იყოს, იმიტომ რომ მეორე მხარე უნდა შეაბრუნო, შეგრუნება შესაბამება გაშიფრო. და ასევე რაკი მხოლოდ მეორე მხარე უნდა შეაბრუნოს, ამიტომ გაშიფრაში აუცილებლად უნდა იყოს საჭირო საიდუმლო გასაღები და ამის გარეშე არ უნდა შეიძლებაოდეს. და აი კაცები თუ იქნებით და რაღაცა რეალურად უნდა ვთქვათ, რომ ამის გარეშე ძალიან რთული უნდა იყოს და მთელი ამბები მაინც მეგონი ვიყო. ხო, რა თვისებას გვაძლევს დაშიფრა? ხო, უი. მოდი ვიფიქროთ რა ის, ანუ თვისებები ხო გავიარეთ, უბრალოდ ორი თავი თვისება გვაქვს რა. საიდუმლოებას უეჭველი გვაძლევს. იმენა 100%-იანი, იმიტომ რომ განმარტება არა საიდუმლოა, სამიდუმლოების განმარტება არის, რომ შუაში დაკითხვა შეგვეძლოსო და ჩვენ შეგვეძლოს დაკითხვაო და значит именно საიდუმლოების განმარტება და გაშიფრვის და დაშიფრვის განმარტება მოთხოვნეს ერთი და იგივე, ანუ საიდუმლოების უეჭველი გვაძლევს. აუთენტურობას გვაძლევს, ანუ ცხადია, რომ რაღაც მოდიფიკაციებით, ხა, ანუ აუთენტიფიკაციის მიღება, რომ შეიძლება რაღაც მოდიფიკაციებით, თითქმის ცხადია, მაგრამ აი ეს უბრალოდ მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რაც ახლა ვნახეთ.
როს აიმლოება გვინდა ერთი იქიდან ხარე უბრალოდ შეფავს და გზამის მეც არაფერსაც ჩავიჩოქს დამატებით და მიღები ხარე უბრალოდ დაშიფრავს და შეგვიძლია ეს მოთხოვნები არ გვაქვს რა და რანაირად ხდება დაშიფვა და რაღაცე და მოგცემს ეს აუთენტიკურობას როგორც ასეთი თუ არ კაცი საიდუმლოა რომ დაშიფრე ის ანუ სხვა ვერავინ ვერ წაიკითხავს იმ შენი მეგობრის გარდა სხვა ვერავინ ვერ წაიკითხავს ხო ანუ ეს მოდი ეს დაშიფრო ასე ხი რეალურად ეს არის საიდუმლოება პერსე ანუ საიდუმლოება უეჭველი იმიტომ რომ განმარტება ნიკოლა საიდუმლოების რომ მე რო გავგზავნი მარტობეს უნდა შეძლოს წაკითხვა და მე რო გავგზავნი თვითონ დაშიფრა არის რომ მარტო მეორე მხარეს რომელსაც გასაღები აქვს იმას შეუძლია წაკითხოს ნაში საიდუმლოება გვა აუთენტურობა არის რომ ბერო მიიღებს უნდა მიხვდეს რომ ეს მხოლოდ ასე შეძლო გამოეგზავნაო ეხლა ნახეთ ანუ ტიპოზე ტექსტიან რაღაცა მე ხო არ მიხვამს რომ ვისთვის გამოიყენება ეს სისტემა და რაღაცები რა ყველაზე მარტივი რატო არა ერთ მაგალითს მე ვიტყვი დანარჩენი თუ გინდა თქვენ მოიგებთ ანუ ერთი მაგალითი არის რომ დაუშვათ აა ხო კიდე არ ვთქვი რანაირი მოთხოვნები ხო აი ერთ ვთქვი რა მოთხოვნები მე ამ დაშიფრაზე და გაშიფრაზე არ დამიწესებია რაღაც მოთხოვნებს თუ დავადე აქტიურად შემიძლია მიიღო ეს აუთენტურობაც მაგრამ ცოტა სუსტი გარანტია მეკნე და დაუშვათ ერთი მოთხოვნა რომელიც მე არ დამიდია არის საიდან სადგადაყავს რა და როგორც წესი ხო არის ინცალ ბიტს თუ შიფრავ ვიდა ხოლმე ინცალ ბიტს იმიტომ რომ არ მინდა რა რომ ზედმეტი ბიტები გადავცე და რაღაცა კომუნიკაციის ფასი იზრდება ხო იმიტომ რომ დაც ყოველი 1 ბიტი რომ 2 ბიტი გახდეს ორჯერ მეტი უნდა გადავცე რა ფაქტიურად ანუ დაუშვათ ცელებისთვის და რაღაცაებისთვის კატასტროფა თუნდაც 45 დავამატო ერთ ხო და ანუ შეიძლება დავუშვათ, რომ ისე ინფორმაციას გარკავ, ანუ მინიმუმ ელიმიტირდება. მაგრამ დავუშვათ ენცალ გადავეცი, დავუშვათ ენცალ ბიტში ფრავ და ენცალ ბიტს ვირებ. მაშინ ძალიან დიდი შანსია, რომ ნებისმიერი დაშიფრული, ანუ ნებისმიერი მიმდევრობა შეესაბამებოდეს რაღაცას, რაც არის დაშიფრული. და ეხლა ეს რაღაცა თუ ისეთი რაღაცა არის, ხო დავუშვათ თუ ახალ გასაღებს გადავცემ იმით, რა ქვია, დაშიფროს, ანუ არ არის აუცილებელი რომ სიტყვები იყოს და რაღაცა, ხო? ანუ მეჩეთში რა იყო აიგებენ. ანუ მაშინ მოძინავამდე გენერალ ჩააგდოს რაღაცა. მიმდები ვერ მიხვდება ეს ამ დაშიფრატულ არა. იმიტომ რომ რაღაცა შეესაბამება რა, რაც დაშიფრულია და იქნებ ამ გამოგზავნე და მაგის გამოგზავნა უნდა და გავიგე. და რა მოთხოვნა შეიძლება დავაკეთო, მაგალითად ცირის სახელი ეწეროს არამე? კი, ანუ როგორც წესი ეგ მიიღწევა იმითი, რომ რაღაც რედანდანსი, ანუ რაღაც დამატებითი ინფორმაცია უნდა ჩავდოთ, რაც გამეორდება რა და ისი შეცვლაც მოძინავების არ შეეძლება. ნახოთ, მაგრამ ჩვენი თავადებთ, მაგრამ ანუ ეს ერთი ცალი პრობლემა, რომ თუ კი non expanding არის, რაც ნიშნავს, რომ ხო ანუ ამ ერთი შეგვიძლია, რომ რაღაც 45 ბიტს დავუშვათ 200 ბიტში შიფრავდეს რა მაშინ ძალიან ცუდი იქნება იმიტომ რომ ფაქტურად გადაცემა ძალიან გაძვირდება მაგრამ სამაგიეროდ 200 ბიტს რო აიღებ ძალიან პატარა შანსი იქნება რომ რაღაცა შეესაბამება ხო შესაბამისად ის ტიპი რომ იმ ტიპს რომ მიუვა და გაშიფრა თუ მოახერხა იტყვის რომ დიდი ალბათობაა რომ ამ გამოგზავნა ხო ამიტომ და ასევე შეიძლება მე კიდე ერთი რაღაც ესე ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ვერ გაიგებ კიხე. მე ასევე არ დამიგია დაშიფრაზე არანაირი მოთხოვნა, რომ ისა მე უბრალოდ ვთქვი რომ წაკითხვა არ უნდა შეეწყოს, ხო? მე არ მიქვამს რომ ეს არ არის რაღაც თვისებებს შეიძლება არ აკმაყოფილდეს, რაც აუთენტურობისთვის ძალიან ცუდი იქნება რა რეალურად. დაუშვათ, აი one-way patch-იც ხო შეიძლება რომ ერთი ცალი ბიტი რო შევაბრუნო, ვიცი რა ხდება იმაში, რა ქვია, plain text-ში. ანუ დაშიფრულში რომ ერთი ცალი ბიტი შევაბრუნო, ვიცი რომ დასაშიფრულშიც ერთი ცალი ბიტი ბრუნდება. ანუ ესეთი ძალიან მაგნიტური თვისებები შეიძლება ქონდეს რა ამ დაშიფრის ფუნქციას, მაგრამ იყოს ლეგიტიმური დაშიფრის ფუნქცია. და აი ეგეც ის რაღაცა სიტყვაზე მინერო გამოიყენოს და რო ეგონოს რომ აუთენტურობას გვაძლევს ცხადია რა ძალიან სასტიკი ჰაკერული შეტევა შეიძლება იყოს რა რეალურად თუ ეგეთ რაღაცები ხდება ხოლმე ანუ რაღაც მსგავსი არასწორი დაშვების გამო ხდება ხოლმე ანუ ამიტომ ჩვენ რეალურად ამის მოგვარება შეიძლება მაგრამ ფაქტიურად ამ რაღაცებს როცა ვაგვარებთ თქმის იმას ვაკეთებთ რაც ცალკე შეგვიძლია გამოვიყენოთ აუთენტურობის მისაღწევად.
ამიტომ ჩვენ არ ჩავთვლით რომ დაშიფრო აუთენტრობას არ გვეძლებს. საიდუმლოებას გვაძლებს. გასაგებია? კი ბატონო. ანუ მოგვეცეთ ჩვენ გვარი გასაგებია. კარგი. ანუ ხო ინტერესურად ეს რაღაცები უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ ქართული ძალიან ინვალიდ თარგმანი გამომივიდა. საიდუმლოებას დაშიფრო ანუ შიფრი ინტერესურად არის cipher. Da, să vă spun ce este șifre. Este iar blocuri șifre. Rămâne să aflu numele în real, rog, ca clas blocuri nici nu știu, bloc cu bloc ad șifra. Da, rog, ai si tauri, navăți configurație de arse, vă spun, ITB, ranul, ca configurație și el, bagam, nu ne formez blocuri cifre, șifre, da, oelazen tauri configurație și este bloc este așifrat, inia bloc este așifrat, დამოკიდებული არ არის. ეხლა რა შეიძლება ნაკადს რა შეიძლება, რა ნაკადი ნიშნავს, რომ რაღაც როგორც წესი ბიტ-ბიტზე მიმდევრობით შეფრავ ხოლმე და კვებადი შეფრი ნაკადი თარიერ ძალიან მარტივი რაღაცა, ეგ რეალურად უკვე ვფიქრობ, რომ ეგეთი რაღაც ზიაკეთება შეგვიძლია რა, ანუ რო გამოვიყენოთ one time pedis მსგავსი რაღაცა, ეგ ხო გახსოვთ რაც იყო რა, ორი მხარე საერთო ისა აქვს და უმატებ. Ogând este one time pe dava generică, trame asaburi pseudorandom funcție. O, și să vorbim de nou la bine, pe va ori dau mata, strada să mergi sincronizația ta, ce vreau să mergam, nu, da și cu aici neva. Ugo e ca gans holo, pilul s-a dat mai ori sori sari, dar mai ori și la rat state, rog, la tinica. Comare o bari, tu pazi. Juan, pazi, comare o, comare o. Ხო, ანუ ესე იგი, მეორეში რაღაც მდგომარეობა მაქვს, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ეს მდგომარეობა მოცემულ ტექსტზე დამოკიდებული არ არის, რაც კარგი თვისება, ანუ ეს ფსევდორანდომ ფუნქცია შიფრისგან დამოუკიდებლად ვითარდება რა, ანუ იმის და მიუხედავად ერთი და იგივე იქნება, თუ რას შიფრავ. ოღონდ მის ეს, იმიტომ რომ ეს ფსევდორანდომ ფუნქცია უბრალოდ ნოლებს და ერთებს ყრის და მე ჩემ იმას უმატებ, ანუ მე ხა ერთი შემომივიდა თუ ნოლი მომივიდა, ერთი და იგივე ისთან დავწოროდი რა. Da, e greu, alu, ca ce roți ai, roți, se poate să fie usat hoi. Rogoți, mai întâi, deci. Rome, reșe, mi-a fost mai rău, e la presie, roți, e să avem bătut, sau așa, roți, e fost pausa, e o șe, roți, alu, ne-a fost cu lipsa. Oh, e fa mesa mea. Presa, magari, poate fi zera bulu, roți. Pan, pan, alu, am văzut aici, poate. Ხო, ახლა მესამეში რა ხდება? მესამეს ხუია ეს self-synchronizing stream cipher. ეს stream cipher აქ არის, ანუ ნაკადი თუ რა ვიცი მე რაც არის. ეგ ნიშნავს ისევ რომ bits bits მოდის და შიფრავს რა. და self-synchronizing არის იმიტომ რომ მეორეს როგორც ვთქვით, ეს სინქრონიზაციის პრობლემა აქვს და დავშვეთ ერთი ცალი bits გავამაზე, მე ჩემ ფსევდორანდომ ფუნქციას სხვა რაღაცას მაძლევს, იმისი სხვას მაძლევს, მიდი ეხა და დაამატე რა, მაშინ რაღაც კიდე რაღაც უნდა გავგზავნო ხოლმე შიფრად. რომელიც მეტყვის რომ აი მე ამდენეზე ვარ რაღაცნაირად რა დავუშვათ ეგ უკვე დაცულიც არ უნდა იყოს რა ეგ რიცხვი მე იმ რიცხვს თუ შემიცვლიან აღარ იმუშავებს და გესმით ახლა გო ხო და ამ მესამეს მაგათები ხება ამით არა მაგრამ ბლოკურის მაგალითი იქნება და ბლოკურის გამოყენება შეიძლება დავუშვათ მესამე რომ იყოს, მაგრამ არაეფექტურია. მესამისთვის მე ცალკე სისტემაზე არსებობს ხოლმე. მაგრამ თვითონ ამ რაღაცის მაგალითი არ იქნება, მაგრამ შემიძლია გამომეორო რომ დავწერო რა. რა ვამბობდი იყო რომ ესე იგი მეორეს აქვს ესეთი პრობლემა, რომ ესე იგი ეს Dau să desem, anu acum FFG. Da, nu modi să se nouă bine de RTB, da, RT u fraud la literă. Da, acum acas plain text, da, anu plain text, nici nu au risit da și frost mindea. Da, acas să se nouă bine de RTB, a fa? E fa, mai ori în care stans, eu e pseudo random funcția, și o să, ho, anu, რაში მჭირდება, რატო არ ამინდა მეკითხება, რაში მჭირდება სიმეტრიული კრიპტოსისტემა და საერთო გასაღები. კაი, ბლოკურშიფში რაღაცნაირად გამოვიყენებდი და აქ საერთო გასაღები გამოიყენება ფსევდორანდომ ფუნქციის სიდან. ანუ ფსევდორანდომ ფუნქცია ერთი და იგივე რაღაცა უნდა დაიწყოს მუშაობა.
ანუ მაგით უარი ესეთ სიმეტრიული კრიპტოსისტემა იმიტომ რომ ერთი და იგივე წი უნდა დაიწყონ ორი მიმუშაოს და კარგასაც გვაქვს მოცემული ნიჭი რა სიმეტრიული კრიპტოსისტემა და დაიწყო ერთი და იგივე ნულები და ესეც შემოდიან კი ბატონო ყველაფერი კარგად არის ხა დავუშვათ ერთი წალი ბიტი გადატანისას დაიკარგა იმას გონია რომ ერთი წინა ბიტია როგორც კი ნული და ერთი შეიცვლება სხვა რაღაცას გავშიფრავ რა მე კი დავუშვათ შეიძლება მივხვდე რომ სხვა რაღაცა გავშიფრე იმიტომ რომ ისიც იყოს თან გაგზავნილი ან რაღაცა შემომოწმოს სწორად მივრატო არა მაგრამ როგორ უნდა მივხვდე სად შემეშალა და სად უნდა გადავაბა და რაღაცები ხო ძალიან ბევრი ვარიანტია მაგის ამის დედაფისა შეიძლება თქვა რომ დავუშვათ ყოველი რაღაცა სიმბოლოს მე რაღაც რიცხვი გავგზავნო რომ აი ამდენი გადმოვიდეს მაგრამ მაგ რიცხვს ამავე მექანიზმით ვერ დავშიფრავ, იმიტომ რომ თუ ყეამერია იმ რიცხვსაც ვერ დავიკითხავ. და დავშიფრავი რომ გავგზავნო, მოწინააღმდეგე ის რაღაც ეტევის საშუალებას ვაძლევ, იმიტომ რომ ეგ რო შემიცვალოს, ისე რომ რა გავშიფრავ და ანუ რეალურად availability-ის შეუძლია ბოლო მოუღოს ჩემო მოწინააღმდეგემ. მე კი ვთქვი რომ availability-ის არ ვამოდელირებ, მაგრამ იმიტომ არ ვამოდელირებდი რომ ვიძახდი რომ მაგას ფიზიკური მეთოდებით ებრძვიან ხო? აი მე ვთქვი რომ ეხა თუ ტიპი მოვიდა და კაბელი ჩამიჭრა, აი კომპიუტერული უსაფრთხოება, მაგრამ კაბელი ჩამიჭრა, ეხა რა უნდა მექნა. მაგრამ ამ შემთხვევაში გამოვა რომ იმას ვაკეთებდი, რა ქვია, რაღაც კრიპტოსისტემა მოვიფიქრე, თავი მაგარი ტიპი მეგონა და ტიპმა რაღაც შეცვალა იქ 0-1-ით და აღარ მუშაობს, ხო? ეს ისეთი availability არო რეალურად მაინც ამაზე უნდა მეფიქრა. როგორ ხომეს მის რა, ხო გესმით ასე. და ანუ შესაბამისად ამას წრის მესამე რაღაცნაირად, რომ მესამე როგორ წვის ამას არის რომ ნუ ეს ბიტები მოდიან, მე რაღაცნაირად შეფრავ, მაგრამ თითოეული ახალი ბიტის დაშიფრა დამოკიდებულია, ესე იგი, ამ ბიტზე და დამოკიდებულია ბოლო m ბიტის, ანუ როგორ დაიშიფრა ბოლო m წალი ბიტი. და ერთი წალი ისეთი თვისება აქვს, რომ მე რო გაშიფროს ვიწრა n წალი ბიტი თუ ზედიზე წავიკითხე, იმებს არასწორად გავშიფრავ, მაგრამ n+1 დან მოყოლებული ყველაფერს სწორად გავშიფრავ. ანუ ერთი წალი თუ რაღაც ამოვარდა ან რაღაცა, n წალიც არასწორად წავიკითხავ, იმერი ისე სწორად დავიკითხავ, რა დაგიყვეს. ანუ მეორეს პრობლემას აგვარებს. ანუ ამას უბრალოდ გეუბნებით, როგორ მუშაობს, თორე ანუ ამას ვერ არ მოვთხოვთ, მაგრამ უნდა იცოდეთ რა, ანუ მეორეს რა პრობლემაც აქვს, ამის გადაწვის გზა არის ხოლმე self-synchronizing stream cipher, რომელიც ეს უბრალოდ ამ დიზაინერ თულია და თვითონაც ესეთი რთული რაღაცაა, მაგრამ ბლოკური შეიძლება მაგის დაკეთება, მაგრამ ბლოკურია ეს ეს არის ბლოკურიდან უბრალოდ რედუქცია რა ფაქტიურად, რომ აი ესე რომ გადავაკეთოთ ბლოკური ამას მივიღებთ, მაგრამ რაღაც საზღვრად არა ეფექტური გამო. კი ბატონო, საკითხები გააქვთ? პროტოკოლი გადავიდეთ. რაც ეხება ხო, ანუ ბლოკური დაშიფრა და აი ეს არის მნიშვნელოვანი რა, ამას კიდევ ნახავთ საერთოდ, მაგრამ ეს ECB mod, ანუ mod კონფიგურაციას რატო ეძახი, მაგრამ mod და რა არის? ტიპი. მე ხოდა? ტიპი. ხო, შეიძლება ტიპის თქმა, ანუ ტიპი კი არ არის, ანუ რამდენიმე მოდი გაქვს და ერთ-ერთ მოდში ხარ რა, ანუ გომარეობა ისო. ხო, რაღაცა ეგეთია, მაგრამ თავარია მიხდეთ რას ვამბობ რა, ანუ კონფიგურაცია სიმთავრე და ხო, რაღაცნაირად შეიძლება გამოვიყენო, ანუ საერთოდ. ანუ ამ მოდს როგორც დავაკონფიგური და ვიდეოს მიხედვით რაღაც სხვადასხვა რაღაცებს გააკეთებს რა. აი, მოკლედ, ეს არის ყველაზე მარტივი. ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ ავიღე ბლოკი, ამ პლეინ ტექსტის, აი ამას ვიძახე, ამის დასაწყისში ჩვენ სლაიდზე. ავიღე ეს არის ეს ბლოკი ამ პლეინ ტექსტის. ეს არის გასანები. გასანები და ბლოკზე დამოკიდებით ეს რაღაც ალგორითმი გამოვიძახე და მივიღე დაშიფრული ტექსტი. გავგზავნე მე დაშიფრული ტექსტი, დაშიფრული ტექსტი და როგორც კი გაშიფრა უნდა შეიძლება ისე ვონ გასაგებით, რომ ისევ ეს მივიღო, ხო? მე შემოვიდა შემდეგი ბლოკი. და ბლოკებს ყოველ უბრალოდ ანუ ვიცი რამდენი ბიტის დაშიფრა შემიძლია, ავიღე პირველს, მე შემდეგს ანუ უბრალოდ ბლოკებად ყოფ და მე თვითონ ბლოკს დამოუკიდებლად შეფრავ. ხო, ანუ ეს არის. ხო. ხო. და მაგალითი ამისი იყო ეგეთი სისტემა, რომელიც საწერქვა data encryption standard.
და ეს იყო ის რაღაცა რომ ვიძახდი 48 ბიტი გამოიყენეს თქო და არა და ან გასაგები რეალურად აქ 56 ბიტიანი მაგრამ რაღაც უცნაური მიზეზის გამო იყენებდნენ მხოლოდ 48 ბიტს და შეფრაში რა რაღაც 48-ს ან 56 რატო ქონდათ და ნუ როგორც აღმოჩნდა მე რომელსაც ამდე 2% მაგრამ ნუ ეს ეს არის აი უბრალოდ ამ 48-ის დღეს გამოდი ძანამდეური შეტევა აღმოჩენილი და ბევრი შეტევა თავი დროზე ვეკონი პოპულარა ნაცნობი კი ნაცნობი და ამერიკელებმა იცოდნენ იმიტომ რომ IBM-ში განავითარეს და თან განავითარეს იმ სიმოთხოვნი ტრაქტია ამათი რაღაც რომელიც მიუ ხო და ეს მაგრამ ხო მოდის ეს შემოდის შემოვალი მონაცემები შემოვალ მონაცემებს რაღაცნაირად ანუ ეს უკვე ერთსა ბლოკზე არა საუბარი ყველა ბლოკს ერთი და იგივე მოდის ანუ ეს არის ბლოკი. საარჩევნო ბლოკი არ. ხო. შემოვიდა ეს ბლოკი უკეთეს ინიციალ ფერმუტაციას რა. ანუ თითოეული ბიტი სადღაც წავა რა, რაღაცნაირად გადავალია. მე ხდება ეგეთი რაღაცა. ეს ტი რაღაცა ხდება 16 ჯერთან. 16-ის რაღაც ისეთი. უბრალოდ აღებული პარამეტრია რა. ეხლა რა ხდება? ყო პროგნოზებად რა. ეს მე მგონი არის ხოლმე, ხო 64 ბიტი არის ხოლმე, როგორც წესი ამ იმაში ბლოკის სიგრძე. ანუ L-ი არის ხოლმე ამ 64 ბიტიდან მაღალი ბიტები, ანუ პირველი 32 ბიტი. L-ი არის ხოლმე, ანუ მაგას დავწერ. L-ი ესე იგი პირველი ანერა დავწერ 32. L-ი 32. და L-ი კონკატენაცია ერთთან არის ინპუტი რა. ხო. ან დავშოთ ახლა რაღაც გადავალაგე და შემოვიდა. ავიღე პირველი ნახევარი, ავიღე მეორე ნახევარი. მე ესე იგი, ესეთი რაღაცა ხდება. მეორე ნახევარი იქნება ანუ მეორე ნახევარს სვავ პირველი ნახევრის ადგილას. ანუ დავშოთ თუ მქონდა L0-ი L0 პირველ ეტაპზე. პირველი ეტაპის მერე, ანუ ეს ხო რეალურად 64 ბიტს შეესაბამება რა, უბრალოდ ორად დავუფალე. მეორე ეტაპზე მექნება ეს ტი რაღაცა R0 და L0-ს დაქსორილი რაღაც ფუნქცია K0-ის. ანუ K0-ი K1-ი და ასე შემდეგ მიიღება იმისგან, რა ქვია, საწყისი